ჩვენ მოვითხოვთ შეჭერდეს ის ბარბაროსობა, რომელიც ჩემს ზურგს უკან მიმდინარეობს ალფათებში და პოლიციის ჯგუფთან გამოძახებული, რათა მან აკვეთონ ძველი თბილისის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მონაკვეთის უბნის კალას ტერიტორიაზე სასტუმრო ამბასადორის სავარაუდოდ გაფართოებისთვის გამოყოფილი სამუშაოები, რაც ეწირება უნიკალური არქეოლოგიური მემკვიდრეობა, ისტორიული ნაგებობების ნაშთი და რა თქმა უნდა შესაბამისი კვლევების გარეშე, არქეოლოგიური კვლევების გარეშე ამგვარი საქმიანობის განხორციელება არის საშინელი სიველურე, რომელიც ფათაშორის დააკანონა მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლებამ, რომელმაც ამოიღო კანონმდებლობა და ვალდებულება იმისა, რომ ყოველგვარი მშენებლობის წინ თუ ზონა იყო ისტორიულად მნიშვნელოვანი, საჭიროა გახდეთ ადრეულ პერიოდში შესავლების ჩატარება, არქეოლოგიური კვლევების ჩატარება და ხოდ ამის შემდეგ გაიცემოდა სამშენებლო ნებართვა. მაგრამ მოგესალმებით, რომ გიგი უგულავას, რომელიც ჯერ კიდევ ცდილობს თბილისის ხარჯზე დიდი ფული იშოვოს, ამგვარი ღირებულებები ისევე როგორც სააკაშვილის ნაკლებად აინტერესებდა, ისინი მზად იყვნენ თბილისის თუ საქართველოს კულტურული და ბუნებრივი მემკვიდრეობა გაეკიდა დიდ ფულად და ამის დასტურია ის, რასაც ხედავთ ჩვენ ახლა აქ ამ ტერიტორიაზე და ამასთანავე აღსანიშნავია ის გარემოება, რომ აქ ადრე იყო ეკლესია. მე მინდა სურათი გაჩვენოთ აუცილებლად ამ ეკლესიისა, რაც ადასტურებს, ეს არის 19 საუკუნის ბოლოს გადაღებული ფოტო, ხედავთ თქვენ ანჩის ხაც, ანჩის ხაც უკან ეკლესიების კომპლექს და სწორედ ამ ტერიტორიაზე ანგრევენ ახლა იმ ნაშთს, რაც დარჩენილია, ისე რომ არაინტერესებს თუ რა, ასე ვთქვათ, ნაშთი არის ადგილზე და რა უნდა იყოს აღმოჩენილი. უკვე 200 მეტმა მრევლის 200 მეტმა წევრმა მოაწერა ხელი ამ მიმართვით, ჩვენ მიმართავთ საქართველოს ახალმთავრობას, მიმართავს საქართველოს კულტურის და ძეგლთა დაცვის სამინისტროს და მიმართავთ ასევე ქალაქის მერიას, როგორც ჩანს, ქალაქის მერიის უკანონობით არის გაცემული ეს შენობა, შენობის ასაშენებელი ადგილი, რადგანაც ბანერიც არ არის გამოკრული, ისე ხდება შენებლობა და როცა შევეკითხეთ, რომ რატო ბანერი არ მოგაქვს, გადასაკეთებლად არის წაღებული შენებლობის ნებართვის და აი ასეთი უკანონო შენებლობებით, გიგი უგულავას გაცემული უკანონო ნებართვებით დამახინჯდა ქალაქი.